ის ლონდონის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე შემზარავი სერიული მკვლელი იყო, რომლის ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ადამიანის სახის მიღმა ნამდვილი მონსტრი იმალებოდა. ადამიანი, რომლის ერთადერთი სურვილიც, რაც შეიძლება მეტი ადამიანის მოკლა იყო. ის მის მიერ მოკლული მსხვერპლების სხეულებს სახლში საკუთარი ავადმყოფური ფანტაზიებისთვის ინახავდა, ხოლო დაპატიმრების შემდეგ მისმა მონათხრობმა ყველაზე გამოცდილი გამომძიებლებიც კი შოკში ჩააგდო. 1983 წლის 8 თებერვალს ჩრდილოეთ ლონდონის გარეუბანში, მასველ ჰილში, გრენლი გარდენის ნომერ 23-ში მცხოვრებლებმა სანტექნიკოსი გამოიძახეს, რადგან კანალიზაცია იყო გაჭედილი და ირგვლივ მძიმე აუტანელი სუნი იდგა. ადგილზე მისულმა სანტექნიკოსებმა სახლის გვერდით მდებარე სადრენაჟე სისტემის სახურავი გახსნეს. შიგნით ჩავიდნენ და დაიწყეს მიზეზის გარკვევა, თუ რატომ იყო კანალიზაცია გაჭედილი. დათვალიერებისას მათ აღმოაჩინეს, რომ მილის სავსე იყო წებოვანი ხორცის მსგავსი ნივთიერებითა და ძვლების ნარჩენებით. ამ აღმოჩენამ მათ ეჭვი გაუჩინა და ადგილზე პოლიცია გამოიძახეს. ადგილზე მისულმა სამართალდამცველებმა ნარჩენები ყურადღებით დაათვალიერეს. ძვლები დაახლოებით 7 სანტიმეტრის სიგრძის იყო და ძალიან ჰგავდა ადამიანის ხელის ძვლებს. იმის დასადგენად ეკუთვნოდა თუ არა კანალიზაციაში ნაპოვნი ძვლები ადამიანს. სამართალდამცველებმა მათი მოწმება სასამართლო პათოლოგ ანატომს თხოვეს. ექსპერტიზის შემდეგ პათოლოგმა დაადასტურა ეჭვი, რომ ნაპოვნი ძვლები ნამდვილად ადამიანს ეკუთვნოდა. სამართალდამცველებს მაშინვე ეჭვი გაუჩნდათ, რომ ადამიანი იყო მოკლული, რომელიც შემდეგ დაანაწევრეს და მისი სხეულის ნაწილები კანალიზაციაში ჩარეცხეს. მათ მყისიერად დაიწყეს საცხოვრებლის შიდა წყალმომარაგებისა და კანალიზაციის სისტემის შემოწმება. მილები ერთ მხარეს სახლის შუა ნაწილამდე იყო გაჭედილი. იმ მონაკვეთში, სადაც არავინ ცხოვრობდა. ეს კი ნიშნავდა, რომ ყველაფერი ზემოდან ჩამოდიოდა. გამოძიებამ მალევე დაადგინა, რომ ზედა სართულზე ცხოვრობდა 37 წლის დენის ენდრიუ ნილსენი, რომელიც დასაქმების ცენტრის ადმინისტრაციაში მუშაობდა და იმ მომენტისთვის სახლში არ იმყოფებოდა. სამართალდამცველებმა გადაწყვიტეს საცხოვრებელთან დალოდებოდნენ ნილსენის სამსახურიდან დაბრუნებას. როდესაც ნილსენი სახლში დაბრუნდა, სამართალდამცველებმა თავი წარუდგინეს და აუხსნეს, რომ მასთან კანალიზაციის პრობლემასთან დაკავშირებით იყვნენ მისული. ნილსენმა ირონიულად გაიღიმა და იკითხა, თუ როდიდან აინტერესებდა პოლიციას კანალიზაციის პრობლემები. სამართალდამცველებმა განუმარტეს, რომ ის კანალიზაციაში რაღაც აღმოაჩინეს და ფიქრობდნენ, მას შეეძლო აეხსნა, როგორ აღმოჩნდა ის იქ. შემდეგ კი სთხოვეს ნება მიეცა სახლში შესულიყვნენ, სადაც ყველაფერს დეტალურად აუხსნიდნენ. დენის ნილსენი უხალისოდ დათანხმდა და სახლში შეიპატიჟა. ბინაში გახრწნილი ხორცის მძაფრი სუნი იდგა. სამართალდამცველებმა ნილსენს უთხრეს, რომ მილების გაჭედვა ადამიანის სხეულის ნარჩენებმა გამოიწვია. ამის შემდეგ ერთ-ერთი დეტექტივი მიუახლოვდა, თვალებში ჩახედა და ჰკითხა, სად იყო სხეულის დანარჩენი ნაწილები. დენის ნილსენი წამით ჩაფიქრდა, შემდეგ კი მშვიდი ტონით უპასუხა, რომ სხეულის ნაწილები საძინებლის კარადაში, პოლიეთილენის პარკებში ინახებოდა და სთხოვა გაჰყოლოდნენ. საძინებელში გახრწნილი ხორცის სუნი კიდევ უფრო მძაფრად იგრძნობოდა. მიუხედავად ღია ფანჯრებისა, ირგვლივ აუტანელი სუნი იდგა. როდესაც სამართალდამცველებმა კარადა გააღეს, მათ იქ საზარელი სანახაობა დახვდათ. კარადაში იყო 2 პოლიეთილენის პარკი, რომელიც დანაწევრებული ადამიანის სხეულის ნაწილებით იყო სავსე. ამ აღმოჩენისთანავე სამართალდამცველებმა ნილსენი დააკავეს და ჰკითხეს, სურდა თუ არა რაიმეს დამატება. ნილსენმა უპასუხა, რომ ეს გრძელი ამბავი იყო და ყველაფერს პოლიციის განყოფილებაში მოუყვებოდა. ის პოლიციის მანქანაში ჩასვეს და განყოფილებისკენ გაემართნენ. გზაში ერთ-ერთმა გამომძიებელმა ჰკითხა, რამდენ ცხედარზე იყო საუბარი, 1-ზე თუ 2-ზე, რადგან პარკების ზომიდან გამომდინარე აშკარა იყო, რომ შესაძლოა 1-ზე მეტი სხეული ყოფილიყო. ნილსენის პასუხმა ისინი შოკში ჩააგდო. მან მშვიდად თქვა, რომ საუბარი 15 ან 16 ცხედარზე იყო. შოკირებულმა სამართალდამცველებმა ნილსენი პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. შემდეგ კი კრიმინალისტების ჯგუფთან ერთად დაუყოვნებლივ დაბრუნდნენ და ნაშაულის ადგილს
სხეულზე, ყველაფრის დეტალურად შესასწავლად. ნილსენის ბინის დათვალიერებისას სამართალდამცველებს სამზარეულოში შემზარავი სანახაობა დახვდათ. მათ ნახეს ქვაბი, რომელშიც ადამიანის მოხარშული თავი იდო. მასზე ჯერ კიდევ შემორჩენილი იყო თმის ნარჩენები, ხოლო დუღილის შედეგად სახის ქსოვილები თითქმის მთლიანად იყო მოცილებული თავის ქალისგან. მის საძინებელში კარადაში მოთავსებულ პარკებში ადამიანის თავმოჭრილი და 5 ნაწილად გაჭრილი სხეული აღმოაჩინეს. დანაწევრებული სხეულის ნაწილები სამართალდამცველებმა მორგში გადაიტანეს, სადაც სასამართლო პათოლოგს დაევალა ურთულესი და მძიმე სამუშაო, სხეულის ნაწილების ერთმანეთთან დაკავშირება და მათი იდენტიფიცირება. როდესაც პათოლოგ ანატომმა სხეული დაათვალიერა, მაშინვე მიხვდა, რომ მისი ასეთი სახით დანაწევრება შემთხვევითი არ იყო და სხეული დანაწევრებული იყო იმ ადამიანის მიერ, რომელსაც კარგად ესმოდა ადამიანის სხეულის აგებულება და ანატომია. ნილსენის დაკითხვისას სამართალდამცველების მთავარი მიზანი იყო მისგან რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიეღოთ მსხვერპლების შესახებ. აუცილებელი იყო რაც შეიძლება სწრაფად შეეგროვებინათ პარიმტკიცებულებები მის წინააღმდეგ, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში 48 საათის განმავლობაში ბრალის საუყენებლობის შემთხვევაში მისი გათავისუფლება მოუწევდათ. სამართალდამცველებმა ნილსენს კითხეს მის ბინაში აღმოჩენილი დანაწევრებული სხეულის შესახებ და სთხოვეს აეხსნა, ვინ იყო ეს ადამიანი და რა მოხდა. ნილსენმა კვლავ ირონიულად გაიღიმა და გამომძიებლებს კითხა, რამდენად საფუძვლიანად გაჩხრიკეს მისი ბინა, რადგან მისი თქმით, იქ კიდევ 2 ადამიანის დანაწევრებული სხეული იმყოფებოდა. ნილსენის ბინის ხელმეორედ ჩხრეკისას სამართალდამცველებმა აბაზანაში გადაბრუნებული ყუთის ქვეშ მართლაც აღმოაჩინეს ადამიანის სხეულის ქვედა ნაწილი, ხოლო მისაღებ ოთახში ჩაის ყუთში კიდევ ერთი დანაწევრებული სხეული იპოვეს, მოჭრილი ფეხებით, თავის ქალითა და რამდენიმე ძვლით. მთლიანობაში პოლიციამ დენის ნილსენის ბინაში 3 ადამიანის დანაწევრებული სხეულის ნაწილები აღმოაჩინა. ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ერთ-ერთი მსხვერპლი აღმოჩენამდე რამდენიმე დღით ადრე იყო მოკლული, მეორე დაახლოებით 9 თვის წინ, ხოლო მესამე 18 თვის წინ. დენის ნილსენმა გამომძიებლებს უთხრა, რომ ერთი მსხვერპლის სახელი არ იცოდა, მეორესი დაავიწყდა, ხოლო მესამე, მისი ბოლო მსხვერპლის სახელი იყო სტივენ სინკლერი. ეს ინფორმაცია გამოძიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან ნილსენის წინააღმდეგ ოფიციალური ბრალის წარსადგენად მინიმუმ ერთი მსხვერპლის იდენტიფიცირება იყო საჭირო. თუმცა მხოლოდ ნილსენის სიტყვები საკმარისი არ იყო. გამომძიებლებს სჭირდებოდათ უტყუარი მტკიცებულება, რადგან არსებობდა რისკი, რომ სასამართლო პროცესზე მხოლოდ მისი ჩვენებები საკმარისი არ იქნებოდა. ამიტომ საჭირო მტკიცებულებების მოსაპოვებლად სასამართლო სამედიცინო ექსპერტების გუნდი კონცენტრირდა ნილსენის ბოლო მსხვერპლის სხეულზე. მათ დანაწევრებული სხეულის თითოეული ნაწილი, ყველა კიდური და ძვალი საფუძვლიანად შეისწავლეს და შეძლეს ერთ-ერთი მოჭრილი ხელიდან თითის ანაბეჭდის აღება. ამ ანაბეჭდის პოლიციის მონაცემთა ბაზაში გადამოწმების შემდეგ დადასტურდა, რომ ნილსენის ბოლო მსხვერპლი ნამდვილად 20 წლის სტივენ სინკლერი იყო. ამ მტკიცებულების საფუძველზე კი დენის ნილსენს ოფიციალურად წაუყენეს ბრალი. დენის ნილსენმა დაკითხვისას გამომძიებლებს მოუყვა თავისი ბოლო მსხვერპლის სტივენ სინკლერის მკვლელობის შესახებ. მისი თქმით, სინკლერი ქუჩაში გაიცნო და თავის ბინაში დაპატიჟა. მათ ერთად დალიეს, რის შემდეგაც სტივენს ჩაეძინა. ნილსენის თქმით, ის კურსასმენებით მუსიკას უსმენდა, როდესაც უცნაური და მტრგუნველი შეგრძნება დაეუფლა და სწორედ იმ მომენტში გადაწყვიტა, რომ სტივენ სინკლერი უნდა მოეკლა. მან იგი ჰალსტუხით დაახრჩო, ჰალსტუხით, რომელსაც ორივე ბოლოში თოკები ჰქონდა დამაგრებული. მისივე განცხადებით, მსხვერპლების უმეტესობა სწორედ ამ მეთოდით კლავდა. ამ საზარელი მონათხრობის პარალელურად კი ცინიკურად აღნიშნა, რომ ოდესღაც 15 ჰალსტუხი ჰქონდა, ახლა კი მხოლოდ ერთი დარჩა საკუთარ კისერზე. ნილსენმა ასევე დეტალურად აღწერა, როგორც ცდილობდა მოკლული სხეულის მოშორებას. მეორე დღეს მან ოთახის შუაში პოლიეთილენის საფარი დააფინა და სხეულის სამზარეულოს დანით დაანაწევრა. შემდეგ მოკვეთილი თავი ქვაბში ჩადო და გაზქურაზე დადგა. იგი დეტალურად ყვებოდა, როგორ ხარშავდა სხეულის ნაწილებს, რათა ხორციძვლებისგან გაეცალკევებინა. შემდეგ კი სისტემატურად რეცხავდა მათ კანალიზაციაში. სამართალდამცველებმა უკვე დადასტურებულად იცოდნენ, რომ ნილსენის ბოლო მსხვერპლი 20 წლის სტივენ სინკლერი იყო, თუმცა მის ბინაში აღმოჩენილი კიდევ 2 მსხვერპლის იდენტიფიცირება ვერ ხერხდებოდა. ამასთან ნილსენმა გამომძიებლებს განუცხადა, რომ კიდევ მინიმუმ 12 ან 13 ადამიანი ჰყავდა მოკლული და მათი სხეულების ნარჩენებს მის
წინა საცხოვრებელ ბინაში, მერლოუზ ავენიუზე იპოვიდნენ. ნილსენის მონათხრობით შოკირებულ გამომძიებლებს მხოლოდ ერთი კითხვა უტრიალებდათ თავში. ვინ იყო ეს ადამიანი, რომელიც ასეთი სიმშვიდით ყვებოდა მის მიერ ჩადენილ საზარელ მკვლელობებზე? დენის ენდრიუს ნილსენი დაიბადა 1945 წლის 23 ნოემბერს შოტლანდიაში, ქალაქ ფრეიზერბურგში, ნორვეგიელი მამისა და შოტლანდიელი დედის ოჯახში. მას რთული ბავშვობა ჰქონდა. ოჯახთან ახლო ურთიერთობა თითქმის არ ჰქონია, ერთი გამონაკლისის გარდა. მას განსაკუთრებით უყვარდა ბაბუა, რომელიც მეთევზე იყო და მასთან ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა. ბაბუას ხშირად დაჰყავდა დენისის სანაპიროზე და მისთვის ის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი იყო. 1951 წელს დენისის ბაბუა გულის შეტევით გარდაიცვალა. მისი ცხედარი დაკრძალვამდე სახლში ღია კუბოში ესვენა. პატარა დენისმა სწორედ მაშინ პირველად ნახა გარდაცვლილი სხეული. ფსიქოლოგების ვარაუდით, საყვარელი ბაბუის სიკვდილმა ნილსენზე ძლიერი გავლენა მოახდინა და შესაძლოა სწორედ მაშინ მისმა ფსიქიკამ რადიკალური ცვლილება განიცადა, რის შემდეგაც ის ჩუმი და გულჩათხრობელი გახდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ნილსენი ჯარში წავიდა, სადაც შეფმზარეული გახდა. სწორედ იქ ისწავლა დანის გამოყენება, უნარი, რომელიც მოგვიანებით თავისი მსხვერპლების დანაწევრებისას გამოიყენა. სამხედრო სამსახურის დასრულების შემდეგ ნილსენი ლონდონში გადავიდა საცხოვრებლად და 1963 წლის დეკემბრიდან 1974 წლის მაისამდე დაცვის თანამშრომლად მუშაობდა. სამსახური დროებითი იყო, ამიტომ მან უფრო სტაბილური და უსაფრთხო სამსახურის პოვნა გადაწყვიტა და 1974 წლის მაისში ნილსენმა საჯარო მოხელედ დაიწყო მუშაობა. თავდაპირველად იგი დენმარკ სტრიტზე მდებარე დასაქმების ცენტრში გააგზავნეს, სადაც მისი მთავარი მოვალეობა არაკვალიფიციური მუშაკებისთვის სამსახურის მოძიება იყო. სამსახურში ნილსენს იცნობდნენ როგორც მშვიდ კეთილსინდისიერ და პასუხისმგებლიან ადამიანს, რომელიც აქტიურად მონაწილეობდა პროფკავშირულ მოძრაობაში. 1982 წლის ივნისში იგი კენტინთაუნში მდებარე სხვა დასაქმების ცენტრში გადაიყვანეს, სადაც ამ თანამდებობაზე დაპატიმრებამდე მუშაობდა. იმის გასაგებად, როგორ გადაიქცა ერთი შეხედვით პატივსაცემი საჯარო მოხელე ბრიტანეთის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე საზარელ სერიულ მკვლელად, გამომძიებლებმა მას თხოვეს იამბო, როგორ დაიწყო ყველაფერი. ნილსენმა გამომძიებლებს მოუყვა, რომ ყველაფერი 1978 წლის ახალი წლის წინა ღამეს დაიწყო. ის ბარიდან მთვრალი დაბრუნდა საკუთარ ბინაში ახალგაზრდა მამაკაცთან ერთად და მისი თქმით, სწორედ იმ საღამომ განსაზღვრა მთელი მისი დარჩენილი ცხოვრება. მისი განცხადებით, იმ ღამით მოულოდნელად უზარმაზარი ძალა იგრძნო. თითქოს ეს საზარელი გადაწყვეტილება სადღაც მისი გონების სიღრმეში მისმა ბნელმა მხარემ მიიღო. ყველაზე უცნაური კი ის იყო, რომ გამომძიებლებს ვერ უხსნიდა, რატომ სჩადიოდა ამ საზარელ დანაშაულებს და რა მოტივი ამოძრავებდა. ნილსენს ყველა მსხვერპლის სახელი და გვარი არ ახსოვდა, თუმცა ამბობდა, რომ 1978 წლიდან 1983 წლამდე მინიმუმ 15 ან 16 ადამიანი მოკლა, რომელთა უმეტესობა უსახლკარო ან გეი მამაკაცი იყო. მათ როგორც წესი ბარებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში ან ქუჩაში ეცნობოდა. შემდეგ ალკოჰოლის ან ღამის გასათევი ადგილის დაპირებით სახლში მიხავდა და კლავდა. მან გამომძიებლებს განუცხადა, რომ ყველა მკვლელობა ჩრდილოეთ ლონდონის იმ ორ მისამართზე ჩაედინა, სადაც იმ წლებში ცხოვრობდა. ნილსენი მსხვერპლებს სახლში ალკოჰოლით ათრობდა, შემდეგ კი ძირითადად ჰალსტუხით ახრჩობდა. თუმცა იყო შემთხვევებიც, როდესაც ნახევრად გათიშულ მსხვერპლებს აბაზანაში წყალში ახრჩობდა. მკვლელობის შემდეგ ცხედრებს აბანავებდა, აცმევდა და სახლში რამდენიმე კვირის განმავლობაში, ზოგჯერ კი თვეების განმავლობაში ინახავდა, სანამ დანაწევრებას დაიწყებდა. დანაწევრების შემდეგ შინაგან ორგანოებს ბინის უკან ღობის მახლობლად ან გლადსტოუნის პარკთან ყრიდა, ხოლო სხეულის დანარჩენ ნაწილებს მელროუზ ავენიუზე მდებარე საცხოვრებლის ეზოში კოცონზე წვავდა, ხოლო როდესაც 1982 წელს მასველ ჰილში მდებარე ბინაში გადავიდა, მოკლული მსხვერპლების სხეულებს ანაწევრებდა და მათი ხორცისა და დამსხვრეული ძვლების ნაწილებს ნელ-ნელა კანალიზაციაში რეცხავდა. ნილსენთან მრავალსაათიანი საუბრის შემდეგ გამომძიებლები ვარაუდობდნენ, რომ თითოეული მკვლელობის შემდეგ ის ერთგვარ შვებას გრძნობდა, სხედრებს კი ლამაზ ობიექტებად აღიქვამდა, ზრუნავდა მათზე და ცდილობდა მათთვის ისეთი კომფორტი შეექმნა, როგორიც მის დამახინჯებულ გონებას წარმოედგინა. ცხედარს სავარძელში სვამდა ტელევიზორის წინ, ხოლო სამსახურიდან დაბრუნებული მას ესაუბნა
ეუბნებოდა, უყვებოდა რა ხდებოდა სამსახურში და მის ცხოვრებაში. მისთვის ეს ადამიანები ერთგვარი მეგობრის შემცვლელები იყვნენ. მას იზიდავდა სიკვდილის სიახლოვე და ცხედრების გარემოცვა. ნილსენი თავის პირველი მსხვერპლის სხეულთან ერთად 6 თვეზე მეტ ხანს ცხოვრობდა ისე, რომ მისი სახელიც კი არ იცოდა. თუმცა კარგად ახსოვდა მეორე მსხვერპლის სახელი და გვარი, რომელიც 23 წლის კანადელი სტუდენტი კენეთ ოკენდი იყო. ეს სახელი გამომძიებლებისთვისაც ნაცნობი იყო, რადგან მისი გაუჩინარების შესახებ პოლიციას 5 წლის წინ შეატყობინეს და მას შემდეგ უშედეგოდ ეძებდნენ. გამომძიებლებმა დაიწყეს იმტკიცებულებების მოძიება, რომლებიც ნილსენის აღიარებას დაადასტურებდა. საგამოძიებო მოქმედებების დროს მათ ნილსენის კრენლი გარდენის ბინაში ლონდონის რუკა აღმოაჩინეს, რომელიც მათი ვარაუდით შესაძლოა კენეთ ოკენდს ეკუთვნოდა. რუკაზე თითის ანაბეჭდების აღმოსაჩენად კრიმინალისტებმა გამოიყენეს ნივთიერება ნინჰიდრინი. ადამიანის შეხების შემდეგ ზედაპირზე ოფლის კვალი რჩება, ხოლო ნინჰიდრინი ამ კვალთან რეაქციაში შედის და ანაბეჭდს მუქ წითელ ფერს აძლევს. ამ მეთოდის გამოყენებით კრიმინალისტებმა რუკის ერთ-ერთ კუთხეში თითის ანაბეჭდი აღმოაჩინეს, რომელიც დაკარგული 23 წლის კენეთ ოკენდენის ანაბეჭდს დაემთხვა. ამ მონაცემების მიხედვით სამართალდამცველებმა დაზუსტებით მხოლოდ 2 მსხვერპლის ვინაობა იცოდნენ. თუმცა მრავალსაათიანი დაკითხვების შემდეგ მათ ნილსენის მიერ მოკლული კიდევ 3 ადამიანის იდენტიფიცირება შეძლეს. ესენი იყვნენ 16 წლის მარტინ დაფი მერსისაიდიდან, 26 წლის უილიამ საზერლენდი შოტლანდიიდან და 23 წლის მალკოლმ ბაროუ, უკანასკნელი მამაკაცი, რომელიც ნილსენმა მერლოუზ ავენიუზე მოკლა. ნილსენი მსხვერპლებად ძირითადად ისეთ ადამიანებს ირჩევდა, რომლებსაც ლონდონთან თითქმის არანაირი კავშირი არ ჰქონდათ. მათი უმეტესობა ქალაქში საკუთარი ბედის საძიებლად იყო ჩასული. სწორედ ამიტომ მათ გაუჩინარებას თითქმის ვერავინ ამჩნევდა. როდესაც სამართალდამცველებმა ნილსენის ყველა მსხვერპლი თარიღების მიხედვით ერთ სიაში გააერთიანეს, შემზარავ დასკვნამდე მივიდნენ. მათი გამოთვლით ნილსენი საშუალოდ ერთმკვლელობას ყოველ 7 კვირაში ერთხელ ჩადიოდა. კრიმინალისტების ჯგუფმა დენის ნილსენის ყოფილ საცხოვრებელში მერლოუზ ავენიუზე მდებარე ბინაში მასშტაბური ჩხრეკა ჩაატარა. მიუხედავად იმისა, რომ სახლის ეზოში ადამიანის 2000-ზე მეტი ძვლის ფრაგმენტი აღმოაჩინეს, ისინი იმდენად ძლიერ იყო დამწვარი, რომ მათი იდენტიფიცირება ვერ მოხერხდა. ამის შემდეგ კი მელროუზ ავენიუზე მიმდინარე ჩხრეკა ოფიციალურად შეწყდა. დენის ნილსენის საზარელი დანაშაულების გახმაურების შემდეგ გამოჩნდა 21 წლის ახალგაზრდა მამაკაცი კარლ სტოტორი, რომელმაც გამომძიებლებს მოუყვა, როგორც სადა ნილსენმა მისი მოკლა. მისი თქმით, ნილსენი ბარში გაიცნო, რის შემდეგაც მან სახლში დაპატიჟა. ნილსენის ბინაში მათ დალიეს, შემდეგ კი კარლს მთვრალს ჩაეძინა. ძილში მან კისრის არეში ძლიერი ტკივილი იგრძნო და გაიღვიძა. როდესაც თვალები გაახილა, დაინახა, რომ ნილსენი ყელში უჭერდა ხელს და მის დახრჩობას ცდილობდა. შემდეგ ნილსენმა საწოლიდან გადმოათრია და აბაზანაში შეათრია, სადაც მისი წყალში დახრჩობა სცადა. თუმცა მოულოდნელად აზრი შეიცვალა. მისი მოკვლა გადაიფიქრა და ნახევრად გათიშული ისევ საწოლზე დააწვინა. კარლ სტოტორი 3 დღის განმავლობაში უგონოდ იწვა ნილსენის ბინაში, სანამ გონს მოვიდოდა. მოგვიანებით კი ნილსენმა უბრალოდ გაუშვა. გამომძიებლებთან გასაუბრების შემდეგ კარლ სტოტორი დათანხმდა, რომ დენის ნილსენის სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარის მთავარი მოწმე ყოფილიყო. 6 თვიანი გამოძიების შემდეგ სამართალდამცველებმა დენის ნილსენის მიერ მოკლული ადამიანებიდან მხოლოდ 5-ის ვინაობის დადგენა შეძლეს. იმის გამო, რომ მერლოუზ ავენიუზე აღმოჩენილი ადამიანის ცვლების იდენტიფიცირება ვერ მოხერხდა, იქ ჩხრეკა შეწყდა და გამოძიება კრენლი გარდენზე ნილსენის ბინაში აღმოჩენილ დანაწევრებულ სხეულებზე კონცენტრირდა. მოკლულების ვინაობა ნილსენს ზუსტად არ ახსოვდა, თუმცა მისი თქმით ერთ-ერთ მსხვერპლს ჯონი ერქვა. ჯარში მსახურობდა და ჰაიუი კომბიდან იყო. ამის გადასამოწმებლად გამოძიების სპეციალურმა ჯგუფმა სამხედრო სამსახურის ყველა არსებული ჩანაწერი შეისწავლა, იმ იმედით, რომ იპოვნიდნენ ჯონს, რომელიც წარმოშობით ჰაიუი კომბიდან იყო. თუმცა ყველა ადამიანი, ვინც ამ აღწერას ემთხვეოდა, ცოცხალი აღმოჩნდა. მალევე გამომძიებლებმა პოლიციის მონაცემთა ბაზაში აღმოაჩინეს 40 მამაკაცი სახელად ჯონი, რომლებიც ჰაიუი კომბიდან იყვნენ. ნილსენის ბინაში აღმოჩენილ ცვლებზე შემორჩენილი კუნთოვანი ქსოვილების ანალიზის შემდეგ მათ მსხვერპლის სისხლის ჯგუფი დაადგინეს. პოლიციის მონაცემებთან შედარების შემდეგ კი საბოლოოდ დადასტურდა ნილსენის კიდევ
ერთ-ერთი მსხვერპლის ვინაობა. მისი სახელი იყო ჯონ ჰოულეტი. დენის ნილსენის აღიარებისა და გამოძიების ხელთ არსებული მტკიცებულებების ფონზე სამართალდამცველებს უკვე ყველაფერი ჰქონდათ, რაც საქმის სასამართლოში გადასაცემად იყო საჭირო. დენის ნილსენის სასამართლო პროცესი 1983 წლის 24 ოქტომბერს დაიწყო. საქმის განხილვამდე რამდენიმე დღით ადრე გამოძიებამ კრენლი გარდენში აღმოჩენილი მესამე მსხვერპლის ვინაობაც დაადგინა. ის 27 წლის გრეჰემ ალენი იყო. თუმცა მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ ეს მტკიცებულება ძალიან გვიან იყო წარმოდგენილი და ნილსენის წინააღმდეგ მიმდინარე პროცესში მისი გამოყენება აღარ შეიძლებოდა. როდესაც მოსამართლემ დენის ნილსენს ჰკითხა, აღიარებდა თუ არა მის მიერ ჩადენილ საზარელ მკვლელობებს და თავს დამნაშავედ მიიჩნევდა თუ არა, ნილსენმა უპასუხა, რომ მკვლელობებს აღიარებდა, თუმცა თავს დამნაშავედ არ ცნობდა. მისი განცხადებით, მკვლელობების ჩადენის დროს ფსიქიკური პრობლემები ჰქონდა, რის გამოც საკუთარ საზარელ სურვილებსა და ქმედებებს ვერ აკონტროლებდა და იგი იმედოვნებდა, რომ ამის გამო შედარებით მსუბუქ სასჯელს მიიღებდა. სასამართლო პროცესი 2 კვირაზე მეტხანს გაგრძელდა. 1983 წლის 3 ნოემბერს ნაფიცმა მსაჯულებმა განაჩენი გამოაცხადეს და დენის ნილსენი 6 ადამიანის მკვლელობაში დამნაშავეცნეს, რის შემდეგაც მოსამართლემ მას სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა, მინიმუმ 25 წლით თავისუფლების აღკვეთის რეკომენდაციით. ნილსენის პირველი მკვლელობიდან 3 ათწლეულის შემდეგ დეტექტივების სპეციალურმა ჯგუფმა, რომლებიც გაუხსნელ საქმეებზე მუშაობდა, დაადგინა ნილსენის პირველი მსხვერპლის ვინაობა, რომელიც 14 წლის სტივენ ჰოლმსი აღმოჩნდა. 2006 წელს სასამართლო გადახედვის შემდეგ ნილსენს ოფიციალურად აცნობეს, რომ ვადამდე გათავისუფლება მას არასოდეს შეეხებოდა და სიცოცხლის დარჩენილი ნაწილი ციხეში უნდა გაეტარებინა. დენის ნილსენი ფულსატონის ციხეში 2018 წლის 12 მაისს გარდაიცვალა.